მოგესალმებით, მე ჟურნალისტი თამუნა უჩიძე ვარ და ეთერშია სამხრეთის კარიბჭოს ყოველკვირეული გადაცემა კვირის აქცენტი. დღეს ჩვენ სამცხე-ჯავახეთის სახელმწიფო უნივერსიტეტში მიმდინარე აკრედიტაცია ავტორიზაციის პროცესზე, ასევე 2019 წელს დაგეგმილ განსახორციელებელ პროექტებზე და განათლების სისტემაში დაგეგმილი რეფორმის შესახებ ვისაუბრებთ, ბუნებრივია იმ კონტექსტში, რაც უმაღლეს სასწავლებლებს ეხება. ჩვენი გადაცემის სტუმარია სამცხე-ჯავახეთის სახელმწიფო უნივერსიტეტის რექტორი მაკა ბერიძე. მოგესალმებით, ქალბატონო მაკა. დიდი მადლობა, რომ ხართ ჩვენი გადაცემის სტუმარი. მე მინდა დავიწყოთ გადაცემა ავტორიზაცია აკრედიტაციის პროცესით. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი პროცესი ჩვენი უნივერსიტეტისთვის. ბოლო ინფორმაცია, რაც ჩვენ გვქონდა თქვენთან სასწავლებელში, გაიარა აკრედიტაცია ორმა ფაკულტეტმა. ეს იყო ქართულ ენის და აგრონომიის პროგრამები და მანამდე კიდევ გაიარა სამა პროგრამამ აკრედიტაცია და ვიცით, რომ სამი გაქვთ წარდგენილი და კიდევ ველოდებით პასუხს. გვაინტერესებს, სულ რამდენმა პროგრამამ უნდა გაიაროს აკრედიტაცია და დაახლოებით რა პერიოდში უნდა დასრულდეს ეს პროცესი? დიდი მადლობა მოწვევისთვის პირველ რიგში, მოგესალმებით თქვენთან, მივესალმები ჩვენს მსმენელსა და მაყურებელს, მივესალმები თითოეულ გულშემატკივარ სამცხე-ჯავახეთის სახელმწიფო უნივერსიტეტისას. ჩვენ მართლა ძალიან მნიშვნელოვან საკითხებზე ვსაუბრობთ უნივერსიტეტისთვის ძალიან მნიშვნელოვან პერიოდში. შეიძლება ითქვას, რომ გარდამტეხია სამცხე-ჯავახეთის სახელმწიფო უნივერსიტეტისთვის 2019 წელი, იმიტომ რომ ჩვენ ახლა ვემზადებით ავტორიზაციის პროცესისთვის. ავტორიზაცია გულისხმობს უნივერსიტეტის ფუნქციონირების უფლების მოპოვებას. თანაც ავტორიზაციას გავივლით უახლესი სტანდარტების მიხედვით, 7 მთავარი სტანდარტი უნდა დავაკმაყოფილოთ. რა არის ეს სტანდარტები, რომ გითხრათ? ოდნავ წინ გავსწრებ თქვენს კითხვას და მოგახსენებთ. ყველა სტანდარტისთვის მზად გახლავართ აბსოლუტურად. პირველი სტანდარტი გულისხმობს უნივერსიტეტის სტრუქტურის, მისი სტრატეგიული გეგმის და მისი მისიის სწორად გააზრებას. მეორე სტანდარტი ეხება საგანმანათლებლო პროგრამებს და მის გამართულობას. შემდეგი სტანდარტი ეხება უნივერსიტეტის მართვას, მართვის ორგანოებს. შემდეგი სტანდარტი ეხება ინტერნაციონალიზაციას, ანუ უნივერსიტეტის ურთიერთობებს და ამასაც უდიდესი მნიშვნელობა ენიჭება. უნივერსიტეტის მატერიალურ-ტექნიკურ ბაზაზეა გამახვილებული ასევე ძალიან დიდი ყურადღება, რაც როგორც მატერიალურ რესურს, ასე ფინანსურ რესურსს მოითხოვს. ერთი თქვით, ყველა ეს სტანდარტი ძალიან მნიშვნელოვანია, ძალიან ობიექტურად მიმდინარეობს, მინდა დავადასტურო ეს პროცესი ჩვენს რეალობაში და ამჯერად ვართ სრულად გადართულნი ამ საავტორიზაციო მზადებისთვის. ეხლა ფაკულტეტების და პროგრამების, უფრო სწორად პროგრამების საკითხს რომ დავუბრუნდეთ. ახლა გადავიდეთ მეორე საკითხზე. თუ 2019 წელს ჩვენს ავტორიზაციის განაცხადს შევავსებთ თვითშეფასებას და 2020-ის თებერვალში უკვე ავტორიზაცია, ხელმეორე ავტორიზაცია გულსხმობ, გაგვიგრძელდება უბრალოდ, თორე აფერი ემუქრება. ნებრივი ავტორიზაცია აქვს სასწავლებელს, იმიტომ ფუნქციონირებს. ხოლმე შეუძლებელი იქნებოდა. დიახ. აი, და ეს პროცესი გარკვეულწილად დასრულდება. აკრედიტაციის პროცესი პროგრამების არის პროცესი, რომელიც გარკვეულად მუდმივად გრძელდება იმის მიხედვით, რომ თითოეული პროგრამა გარკვეული პერიოდით იღებს აკრედიტაციას, თანაც სხვადასხვა დროს. შესაბამისად, მისი აკრედიტაციის ვადა სხვადასხვა დროს მთავრდება და ჩვენ მუდმივად ვიქნებით ამ ძალიან ცოცხალ პროცესში. ეს გადამწყვეტი ხომ არის შესაძლებელი სასწავლებელს დაემატოს სხვა პროგრამა, რომელსაც მნიშვნელოვანი საკითხებში ხეთ თქვენ ანონსში ბრძანეთ, რომ აი უნივერსიტეტის გეგმებზე და განსახორციელებელ პროექტებზე ვისაუბრებთ, რომ დავუბრუნდეთ ახლა ამ აკრედიტებულ პროგრამებს. დიახ, ერთი წლის განმავლობაში ჩვენ 5 პროგრამის აკრედიტაცია მოახერხეთ საკმაოდ მაღალ დონეზე, ძალიან კარგად, რაც მთავარია, ძალიან კარგი პროგრამები. პროგრამა უნივერსიტეტში ცუდი არ არსებობს, მაგრამ არსებობს საკვანძო პროგრამები სამცხე-ჯავახეთის სახელმწიფო უნივერსიტეტისთვის, რომელიც მის ნიშას განსაზღვრავს. ვფიქრობ, ამ პროგრამებმა გაიარეს აკრედიტაცია. ეს ბედმა გადაწყვიტა ასე, ვადა სწორედ ამ პროგრამებს მოუწია რეაკრედიტაციის, ანუ რეაკრედიტაცია გასაგებია, რომ გულისხმობს ხელმეორე წარდგენას პროგრამისთვის. ასეთი გახლდათ ქართულ ენაში მომზადების პროგრამა, ეგრეთ წოდებული 1+4, რომელსაც ჩვენ უწოდებთ და თქვენ და ჩვენს მსმენელს კარგად მოიხსენება, რა მნიშვნელობა აქვს ამ პროგრამას ჩვენი უნივერსიტეტისთვის. ასეთი გახლდათ
მასწავლებლის მომზადების ინტეგრირებული სამასკრედიტიანი პროგრამა. ეს საქართველოს მასშტაბით უმნიშვნელოვანესი პროგრამაა და მასწავლებლის მომზადების ახალ ამბიციაზე გათვლილი, აბსოლუტურად ახალი მასწავლებლის მომზადების პერსპექტივაზე გათვლილი პროგრამაა. სიახლე იყო საქართველოსთვისაც კი და ჩვენ ერთ-ერთმა პირველებმა აი ეს შეძელით, ამიტომ აი თვისობრივად უმნიშვნელოვანესმა პროგრამებმა გაიარა. Да, садоктору программа გვაქვს წარდგენილი აკრედიტაციაზე, садоктору программа гуманитарულ მეცნიერებებში, ესეც ის ნიშაა სამცხე-ჯავახეთისთვის, იმიტომ რომ ის მიმართულებები, რაც არის ამ садоктору программаში, ეს არის ისტორია, ეს არის ფილოლოგია და ეს არის ეთნოგრაფია, თქვენ თუ დააკვირდებით, სამივე არის მეცნიერება, რომლის კვლევისთვის სწორედ ის გარემოა საჭირო, სადაც ჩვენ რეალურად ვცხოვრობთ. რა პერიოდისთვის გეცოდინება დაახლოებით წარდგენილი სამი პროგრამის პასუხი უკვე? წარდგენილი სამი პროგრამის პასუხისთვის ჩვენ გვაქვს მაისამდე, ან მაისამდე ეს პროგრამები უნდა იყოს აკრედიტებული. ერთია პროგრამები, მეორეა ინფრასტრუქტურა, ინფრასტრუქტურული საკითხების მოგვარების გარეშე, მოკლედ სასწავლებელს არ ექნება ფუნქციონირების უფლება, ამაც თქვენც აღნიშნეთ. გარდა ამისა, ევროპასთან ასოცირების ხელშეკრულების ფარგლებში გვიწერია ჩვენ, რომ გარემო უნდა იყოს შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებისთვის ადაპტირებული. თქვენ სასწავლებელში ამიმართულებით გაქვთ არაერთი პროექტის განხორციელება დაგეგმილი და სწორედაც რომ ამას ხმარდება ბიუჯეტის დიდი ნაწილი ინფრასტრუქტურული პროექტებისთვის, რაც გაქვთ გათვალისწინებული. ვინც სამხრეთის კარიბჭეს დავშოთ ვებგვერდს თვალს არ ადევნებს, მე შევახსენებ ჩვენს მსმენელებსა და მაყურებლებს, რომ ეს არის პირველ კორპუსში აუდიტორიების კარების გაფართოება, გეგმავთ როგორც ვთქვით ლიფტის გაკეთებას, მეორე კორპუსში პირველ სართულზე გეგმავთ იყოს სატელეფონო მომსახურება შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებისთვის, ბიბლიოთეკიდან წიგნის ესე ვთქვათ მიწოდების თვალსაზრისით და ასე შემდეგ. გარდა ამისა, თუ იგეგმება ამიმართულებით კიდევ რაიმე და თუ არა, მეორე კითხვასაც აქვე დავსვამ, ეს თუ იქნება საკმარისი იმისთვის, რომ აი ამ მიმართულებით ყველანაირად უნივერსიტეტი ესე ვთქვათ წელში გამართული იყოს ამ პროცესისთვის? გულისხმობ ავტორიზაცია აკრედიტაციის პროცესს ბუნებრივია. თქვენ უნიშნელოვანეს საკითხებს შეხეთ, ეს არის შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებისთვის ადაპტირებული გარემო. ერთი სიტყვით რომ დამახასიათებინოთ, 2019 წლის ბიუჯეტს სწორედაც გეთანხმებით დავახასიათებდი ასე, ეს ორიენტირებული სწორედ ამგვარი პირების გარემოს ადაპტირებისთვის. ამიტომ წელს ეს ინფრასტრუქტურული პროექტები ფიქრობთ, რომ უნივერსიტეტს მოუხსნის მთავარ ძირითად საჭიროებებს ამ მხრივ, რაც შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირთა მომსახურებისთვის მზაობას დაადასტურებს. ჩვენ ვიქნებით მზად, რომ ასეთ სტუდენტებს მივცეთ სრულფასოვანი განათლება. თუმცა ეს არ ნიშნავს, რომ წელს ჩვენ მოვახერხებთ სრულყოფას ამ გარემოსთვის. გარემოსი ჩვენ ტექნიკურად, მატერიალურ ტექნიკურად მაინც რომ შევძლოთ, უბრალოდ ინფრასტრუქტურის თვალსაზრისით რომ მაინც შევძლოთ 2019-ში, თუნდაც იმ ლიფტის, შესაბამისი სიფართოვის კარებების, შესაბამისი კიბეების და ამ სტანდარტების დაკმაყოფილება, დასაკმაყოფილებელი დაგვრჩება სასწავლო რესურსის საკითხი, რომელიც სამცხე-ჯავახეთს კი არა, ძირითადად გადაჭრილი იქნება ზედმეტნაკლებად, ამას გულისხმობ, ხო? ეს გადაჭრილი იქნება მეტნაკლებად და ინფრასტრუქტურული თვალსაზრისით მხოლოდ მცირე გაუმჯობესებები თუ დასჭირდება და შემდეგ წელს და შემდგომ პერიოდებში. ახლა სწორედ ის პერიოდი გვაქვს, როდესაც უნივერსიტეტი თავისი სტრატეგიული განვითარების გეგმას ამუშავებს, სწორედ ესეთი ღია პროცესში, სადაც ჩართულია აბსოლუტურად ყველა სტუდენტი და ყველა აკადემიური პერსონალიც კი და მოწვეული პერსონალი ჩვენი უნივერსიტეტის. ამიტომ იქ სულ დეტალურად წლების მიხედვით არის გაწერილი და ჩვენ ვფიქრობთ, რომ დარტყმითი ამ პრობლემის მოგვარების დარტყმითი ძალა, აი დარტყმითი შეტევა იქნება სწორედ 2019 წელს. თქვენ სხვა რა რჩება, რა არის მთავარი, მეორე მთავარი გამოწვევა ჩვენი უნივერსიტეტისთვის ბრძანეთ და მეორე მთავარი გამოწვევა მიგვაჩნია, რომ და აქვე ისევ დაუბრუნდები იმ საკითხს, რომ უნიშნელოვანესმა პროგრამამ, აგრონომიის საბაკალავრო პროგრამამ გაიარა აკრედიტაცია, მასთან ერთად ბიზნესის ადმინისტრირების პროგრამებმა. იცით, ჩემთვის პირადად ბიზნესის ადმინისტრირების პროგრამები, აგრონომიის პროგრამა ერთ კონტექსტში განიხილება, რაც უნდა მომავალ სპეციალისტს შესაძლებელია ბიზნესის სწორედ სოფლის მეურნეობის კუთხით აწარმოოს და ეს რაღაც ერთმანეთთან ძალიან მჭიდრო ურთიერთკავშირში მყოფი პროგრამებია. მეორე გამოწვევა ეს არის
ლაბორატორიები. დიახ. ლაბორატორიები, რომელიც რა მდგომარეობა აქვს სასწავლებელს. აი ამ მიმართულებით მინდა აი ძალიან ისეთი ჯერ არ ვსაუბრობ გეგმებზე, გეგმებზე ამბობ. დიახ, გეგმებზე მოვასწრებთ აუცილებლად კიდევ ვისაუბრებთ. ხო, მე ვისაუბრებთ უკვე 50,000 ლარის ფარგლებში პრეზიდენტის ეს ძველი პრეზიდენტის დიახ. ფონდმა ახალ პრეზიდენტს მოგეხსენებათ რაღაც ცვლილებები და ფონდის რეორგანიზაცია მოხდა. და აღარ არსებობს ძველმა პრეზიდენტმა 50,000 დაგვაფინანსა და ჩვენ უკვე ვიყიდეთ ლაბორატორია აი ეს პირველადი საჭიროებების დასაკმაყოფილებლად წელს ასევე უნივერსიტეტი თავისი ბიუჯეტიდან 50,000 ლარის ფარგლებში ისევ მიამატებს და უკვე 100,000 ლარიანი ლაბორატორია გვექნება აგრონომიის პროგრამისთვის და სამომავლოდ 2020 წელს ჩვენს უნივერსიტეტს ექნება ძალიან მაღალ დონეზე გამართული ლაბორატორიები, ამას მე გეუბნებით იმ დახმარების გათვალისწინებით, რასაც სახელმწიფო გეგმავს ჩვენი ინფრასტრუქტურა, ჩვენ მიმართეთ სამინისტროს და რასაც სამინისტრო გეგმავს სწორედ ლაბორატორიების თვალსაზრისით ჩვენი დახმარების. ეხლა 2020 წელს შეხეთ და 2020 წელთან დაკავშირებით, ესე ვთქვათ, თქვენი დაპირება მინდა, ესე ვთქვათ, და თქვენი დაპირების შესახებ მინდა კითხოთ. როდესაც ჩვენ ამზადებდით მასალას უნივერსიტეტის ბიუჯეტთან დაკავშირებით, გაირკვა, რომ ბიუჯეტი არის 4,767,000 ლარზე კიდევ ცოტა მეტი, თორემ შეიძლება 757,850 ლარი და ამ თანხიდან დიდი ნაწილი, დაახლოებით 3,500,000 ლარი არის გაწერილი ხელფასებში. უნივერსიტეტის პროფესორებმა წუხილი გამოთქვეს იმის შესახებ, რომ წლებია მათი ხელფასი არ გაზრდილა, თუმცა ბიუჯეტის დიდი ნაწილი სწორედაც რო ხელფასებში მიდის. თქვენ განაცხადეთ სამხრეთის კარიბჭესთან, რომ 2019 წელს არა, თუმცა 2020 წლისთვის გეგმავთ, რომ გაზარდოთ ბიუჯეტი, თუმცა აქვე ირკვევა, რომ უნივერსიტეტის ძირითადი შემოსავალი არის სტუდენტებისგან. ბიუჯეტი არა, ხელფასი, დიახ, მადლობა შესწორებისთვის. განაცხადეთ, ვიცით, რომ ძირითადი შემოსავალი უნივერსიტეტის არის სტუდენტებისგან მიღებული თანხა და ერთსაც აღნიშნავ აქვე მიმდინარე წლის ბიუჯეტი, გასული წლის ბიუჯეტთან შედარებით 21,000 ლარით ნაკლებია. ანუ როცა ვლაპარაკობთ მატებაზე, ანუ რა არის, რა გააძლევთ ამ პირობის გაჟღერების, ესე ვთქვათ, საფუძველს და საშუალებას. აი თქვენი ბოლო მოყვანილი სტატისტიკა მაძლევს იმის თქმის საშუალებას, უბრალოდ იმის თქმის მიზეზია, რომ 2019-ში ვერ მოახერხებთ ხელფასების გაზრდას და ტყუილი დაპირებისგან თავს ვიკავით. ამავე დროს მე დარწმუნებული ვარ, თითეული ჩვენი აკადემიური პერსონალი გაგებით ეკიდება და ძალიან დიდი პასუხისმგებლობით ეკიდება ავტორიზაციის პროცესს და იმ გარკვეულ სერიოზულ ფინანსურ საჭიროებებს, რაც ახლა ამ პროცესის მოხმარებას ახლავს. ძალიან კონკრეტული და ძალიან წარმატებული, მე ვფიქრობ, და ძალიან იმედის მომცემი პერსპექტივა განათლების სისტემაში, რომელიც იკვეთება მაძლევს საშუალებას, რომ ვთქვა, რომ 2020 წლისთვის ჩვენ გვექნება შესაძლებლობა ხელფასები გარკვეული პროცენტით გავზარდოთ. ეს არ იქნება შესაძლებელი ძალიან დიდი რაოდენობით, მაგრამ მოგვეცემა საშუალება, რომ გავზარდოთ, იმიტომ რომ მთავარი არგუმენტი, რაც თქვენ წეღან ბრძანეთ, რომ სტუდენტთა შემოსავალზეა დღეს უნივერსიტეტი დამოკიდებული, სწორედ ეს იცვლება. დიახ, ანუ კარგად შეეხეთ თქვენ ამ საკითხს. ანუ მთავარი რაც რეფორმის ნაწილში რომ გადავიდეთ, აი რაც ანუ გადაცემის ან ისე ვთქვათ დაწყებისას გავაშხერე, ყველაზე უფრო მწვავე რეაქცია რაც ჰქონდათ იყო ის, რომ უფასო ფაკულტეტები უქმდება. ჩვენი უნივერსიტეტის პროფესორების დიდი ნაწილიც ესე ვთქვათ გულის ტკივილით შეხვდა ამ საკითხს, მაგალითად ბატონმა ნიკო მახალკაცმა, რომელიც თქვენი მოადგილეა სასწავლო მიმართულებით, თქვა, რომ უფასო ფაკულტეტების გაჩენას უნივერსიტეტის სტუდენტების რაოდენობა არ გაუზრდია, თუმცაღა ფიქრობს, რომ თუ გაუქმდება ეს ფაკულტეტები, შესაძლოა რომ დააკლოს სტუდენტები. თქვენი პოზიცია იყო ასეთი, რომ საქმე სულაც არ არის ასე და რეალურად ეს ნიშნავს, რომ სასწავლებლებს მიეცემათ საშუალება თავად გადაწყვიტონ, რომელი ფაკულტეტი იყოს უფასო და რომელი არა, რომ აგვიხსნათ რა იცვლება ამ კონტექსტში და აქვე დავსვა
სხვა მეორე შეკითხვასაც, თუ ეს იქნება თქვენი გადასაწყვეტი, რა გადაწყვეტილებას მიიღებს უნივერსიტეტი და რომელი ფაკულტეტები იქნება სამცხე-ჯავახეთის სახელმწიფო უნივერსიტეტში უფასო. ანუ ორ კითხვას გავაერთიანებ, ერთად პირველ რიგში რომ აგვიხსნათ დაფინანსების მოდელში რა იცვლება. მოდით დავიწყოთ იქიდან, რომ დავიწყოთ ამ მოდელის შეფასება მთავარი დებულებით. მოდელი ეფუძნება კონკურენციას ზოგადად და მოდელი ეფუძნება განვითარებას. რა არის ახლა ძალიან კონკრეტულად რო გითხრათ ამის საფუძველი? უნივერსიტეტის დაფინანსება აღარ იქნება დამოკიდებული სტუდენტზე. თუმცა შენარჩუნდება სტუდენტის გრანტი. სტუდენტის დაფინანსება გრანტის სახით. მაგრამ უნივერსიტეტი მხოლოდ სტუდენტზე აღარ იქნება დამოკიდებული. უფრო გასაგებად, კანონმდებლობის დონეზე შემოდის საბაზო დაფინანსების ცნება. ანუ თითოეული უნივერსიტეტისთვის გამოიყოფა საბაზო დაფინანსება. რის მიხედვით იქნება საბაზო დაფინანსების ღირებულება, ესე ვთქვათ, გათვლილი? სწორედ ამას მოგახსენებთ. საბაზო დაფინანსება. მოდი ჯერ ეს ვთქვათ. თავისთავად მოდით შევაფასოთ ეს ნაწილი. როცა უნივერსიტეტი აღარ არის დამოკიდებული სტუდენტზე, როცა აღარ არის ვალდებული, ან აღარ აქვს არანაირი мотиваცია, რომ 100 სტუდენტი მიიღოს და მას შეუძლია უკვე თავად განსაზღვროს რა რაოდენობის სტუდენტი მიიღოს, რა თქმა უნდა არის მეტი ორიენტირება ხარისხზე და არა რაოდენობაზე. ეს პირველი ნაწილი. მეორე, როდესაც უნივერსიტეტი არ არის დამოკიდებული სტუდენტზე და მას აქვს საბაზო დაფინანსება, ეს ნიშნავს, რომ უფრო მდგრადია მისი განვითარება. იგივე ხელფასების მატება, რაზეც ჩვენ ვისაუბრეთ, ბევრად უფრო თამამად შეიძლება, იმიტომ რომ ჩვენ ზუსტად გვეცოდინება, ჩვენ გვაქვს ჩვენი საბაზო დაფინანსება და თუ დღეს პროფესორს გადავკოვს სარგოს მოვუმატებთ და მეორე წელს არ იქნება სტუდენტების რაოდენობა იმდენი, არ დაემუქრება ჩვენს პროფესორის ხელფას რამე საფრთხე. დიახ, აი ეს არის მთავარი, ძალიან სერიოზული. დიახ, რა შეიძლება იმას რომ ახლა რაღაც მიხედვით, რის მიხედვით აუცილებლად მას საკითხსაც შევეხები. ოთხი მთავარი კრიტერიუმის მიხედვით დაფინანსდება თითოეული უნივერსიტეტი. პირველი კრიტერიუმი, ეს არის აკადემიური კრიტერიუმი. რას ნიშნავს აკადემიური კრიტერიუმი? პირველი, აკადემიური პროგრამები. აკრედიტებული აკადემიური პროგრამები. ამიტომ თითოეულ პროგრამას, ამ ხუთ პროგრამას, რომელსაც აი ჩვენ სულ ვცდილობთ, რომ გაიაროს აკრედიტაცია, გაიაროს მაღალ დონეზე, ეს ჩვენი დაფინანსების საფუძველია. ესე იგი, ამიერიდან სტუდენტი კი არ დაფინანსდება, დაფინანსდება ფილოლოგიის საბაკალავრო პროგრამა. თლიანად და ამას სახელმწიფო დათვლის, შეაფასებს და უნივერსიტეტის მიხედვით სასწავლებელს აქვს ეს პროგრამა, რაც მეტი აკრედიტებული პროგრამა გაქვს. აკრედიტებული უკვე ხარისხს ნიშნავს, ხომ ასია? რაც მეტი აკრედიტებული პროგრამა გაქვს, სახელმწიფო მეტ ფულს ჩადებს შენს უნივერსიტეტში. ეს პირველი საკითხი. ეს პირველი საკითხი. მეორე, ეს არის სამეცნიერო ინდიკატორი. თუ უნივერსიტეტის პროფესორები მოიდომებენ და იმპაქტ ფაქტორია ჟურნალებში, საერთაშორისო სამეცნიერო გამოცემებში დაბეჭდავენ თავიანთ სტატიებს და ქართულ მეცნიერებას პოპულარიზაციას გაუწევენ უცხოეთში და ამით ქვეყანას წარმოაჩენენ, სახელმწიფო ამ ინდიკატორის მიხედვითაც დააფინანსებს უნივერსიტეტს. შემდეგ არის ინტერნაციონალიზაცია, ეს არის უცხოელი საერთაშორისო პროექტები და საერთაშორისო არა პროექტები მხოლოდ, არამედ რა თქმა უნდა პროექტები და საერთაშორისო სტუდენტები და უცხოეთიდან მოწვეული ლექტორები. ესე იგი, უნივერსიტეტს საშუალება აქვს საჭიროების შემთხვევაში უცხოეთიდან მოიწვიოს პროფესორი და სახელმწიფო მიეხმარება მას. ეს წარმოიდგინეთ, რა სერიოზულად გაზრდის ხარისხს თუნდაც ისეთ ზოგიერთ სპეციალობაში, რასაც საქართველოში შეიძლება ვერ მოძებნო პროფესორი. და მეოთხე უმნიშვნელოვანესი ინდიკატორი, რაც პირდაპირ, ასე ვთქვათ, ჩვენს განვითარებას, აი როგორ გითხრათ, აბსოლუტურად სხვა შესაძლებლობებს აძლევს, ეს არის რეგიონული სპეციალიზაცია. ეს ინდიკატორი არის მხოლოდ რეგიონის უნივერსიტეტებში. ანუ სპეციალობები, რომლებიც არის უფრო მეტად მოთხოვნადი იმ კონკრეტული რეგიონისთვის, ამას გულისხმობთ თუ ვერ მიგიხვდით? აქი გულისხმება რეგიონის საჭიროების მიხედვით უნივერსიტეტის მიერ განსაზღვრული გარკვეული პროგრამები და სპეციალობა და დარგი, რომლის განვითარებისთვის
ის სპეციალურად კიდე ცალკე თანხას მიიღებს. ასე კი, მაგრამ ეს უნდა ეს პროგრამა თვითონ უნივერსიტეტმა უნდა შეარჩიოს. ჩვენ უკვე შევარჩიეთ. ახლა რომელია ეს პროგრამა, რომ გახსენებთ, ეს არის სიახლე და მე მინდა ფაქტობრივად ეს არის პირველად თქვენთან ვაჟღერებ, ისე კი ვთქვი, მითქვამს, მაგრამ საჯაროდ და თანაც დაბეჯითებით. აქამდე ეს იყო ჩემი პირადი მე ჩვენი უნივერსიტეტის ინიციატივა. დღეს ეს ინიციატივა სახელმწიფო დონეზე გაზიარებულია. ჩვენი უნივერსიტეტისთვის რეგიონული სპეციალიზაცია იქნება აგრარული მიმართულებები, ხოლო ახალი პროგრამა იქნება ვეტერინარიის 300 კრედიტიანი საბაკალავრო სამაგისტრო პროგრამა. შესაბამისად, მთელი ის რესურსი, რომელიც აუცილებლად წამოვა სახელმწიფოსგან, მოხმარდება ვეტერინარიის პროგრამის აკადემიური პერსონალის და ყველა იმ ლაბორატორიის კეთილმოწყობას, რომელიც ჩვენ დაგვჭირდება სრულფასოვანი და მაღალი ხარისხის განათლება. ანუ ნიშნავს ეს, რომ ეს ფაკულტეტი იქნება უფასო ავტომატურად? ახლა რაც შეიძლება ფასი ან უფასოობას დავაკვირდეთ, რატომ არ არის ვთქვათ საშიში, ან რატომ არ არის საგანგაშო ეს მიმართულებები და ისინი, რომელიც გაუქმდა და აი წეღან რომ თქვენ ბრძანეთ, რომ აი სტუდენტები, იმიტომ რომ ამ დაფინანსების ფარგლებში უნივერსიტეტი თვითონ წყვეტს სტუდენტთა, რომელი პროგრამები დააფინანსოს და სად იყოს სწავლა სახელმწიფო დაფინანსებით. მთელი ეს ბიუჯეტი ერთი მხრივ უნდა მოხმარდეს ინფრასტრუქტურის განვითარებას და მეორე მხრივ სწორედ სტუდენტთა დაფინანსებას, ხო სწორია რაც გულისხმობს პროფესორ მასწავლებელთა ხელფასებს. ამიტომ ხა თქვენი შემდეგი კითხვა, რას გადავწყვეტთ ჩვენ? ჩვენ რეალურად ვართ ძალიან ორიენტირებული იმ კონკრეტული მოცემულობების გათვალისწინებაზე, რაც არის დღეს სამცხე-ჯავახეთში. ჩვენი გამოცდილება, სამცხე-ჯავახეთის მოსახლეობის სოციალურ-ეკონომიკური ფონი, მე მაფიქრებინებს პირადად, რომ აუცილებლად წავდგები აკადემიური და წარმომადგენლობითი საბჭოს წინაშე წინადადებით, რომ ჩვენ დავაფინანსოთ ჩვენი სტუდენტები ყველა სპეციალობაზე. რას ნიშნავს ეს? ეს გულისხმობს იმას, რომ გარკვეული რაოდენობა ადგილების სახელმწიფოს დაფინანსებით ჩვენ გამოვყოთ ყველა სპეციალობაზე. მაგალითად, 20 ადგილი ქართულ ფილოლოგიაზე, 20 ადგილი სამართალზე. დღეს სამართალი მიღებული ქულების რაოდენობა განსაზღვრავს ალბათ, რომელი ვინ დაიკავებს იმ 20 ადგილს, როგორც ასეთი, რომ ცალკე ერთი ან ორი სპეციალობა იყოს. და ყველასთვის გადანაწილდება მოკლედ ეს აუცილებლად და ყველას ექნება. და თუ გავითვალისწინებთ, რომ ჩვენ დღეს 320 უფასო ადგილი გვაქვს, დღესაც კი, თამარ, მე ძალიან დიდი ასე ვთქვათ წარმატება მიმეჩნია ის, რომ დღესაც კი უნივერსიტეტში სამართლისა და ბიზნესის ადმინისტრების გარდა ყველა სპეციალობაზე გამოვყავით ეს ადგილები. ან წლევანდელმა გამოცდილებამ გვაჩვენა, რომ დიახ, ყველა და გადანაწილდნენ კიდე სტუდენტები. და მეორე რამ გვიჩვენა წლევანდელმა გამოცდილებამ, ჩვენთვის გამოყოფილი 320 სახელმწიფოს მიერ დაფინანსებული ადგილი, აი თუნდაც ამავე რაოდენობით რომ მივიღოთ გადაწყვეტილება, რომ სტუდენტები დავაფინანსოთ, აბსოლუტურად აკმაყოფილებს სამცხე-ჯავახეთის სახელმწიფო უნივერსიტეტის მოთხოვნებს. ანუ ამას გაწოდება უნივერსიტეტი და ამას შეძლებს რეალურად ფინანსურად სასწავლებლად. და იმიტომ ჯერ არ ყოფილა დღეს. დიახ. დღეს ჩვენ უფასო ადგილები, თქვათ, ყველა სპეციალობაზე, აი 320 უფასო ადგილი ყველა სპეციალობაზე არ აგვითვისებია. დიახ, თქვენ განაცხადეთ, რომ ეს უფასო ადგილები იქნება იმის მიხედვით, თუ ვინ რა რაოდენობის ქულებს მიიღებს მისაღებ გამოცდებზე. მისაღები გამოცდების ჩაბარების, ესე ვთქვათ, წესით იცვლება, დიახ. ქართული ენა და ლიტერატურა იქნება სავალდებულ, ასევე უცხო ენა და მესამე იმ პროფილის მიმართულებით, რა სპეციალობასაც აბიტურიენტი აირჩევს, ასევე თვითონ ალბათ რაზეც ჩააბარებს აბიტურიენტი და შემდგომ უკვე სხვა საგნებს, ანუ თვითონ სასწავლებელი აირჩევს, მოკლედ რა
უნდა იყოს და როგორ. აი ამ მიმართულებით რა გეგმა გაქვთ თქვენ რომ გვითხრათ. იცით, მან იქვე თქვენი ნებართვით ერთ პატარა დეტალსაც დავაზუსტებ. ჩვენ უნივერსიტეტებს მოგვეც ავტონომია ასევე, რომ გადასალახი ბარიერიც კი თვითონ შევარჩიდიახ. თავად დავაწესოთ. ეს პრინციპულად ცვლის ყველაფერს. წეღან როდესაც გითხარით დაფინანსების შესახებ, საბაზო დაფინანსება და საგრანტო დაფინანსება, ორი ტიპის დაფინანსება რჩება. ჩვენ სხვათაშორის საგრანტო დაფინანსები ძალიან მცირე გვაქვს შემოსავალი. რატომ? განა იმიტომ, რომ ჩვენი სტუდენტები გონებრივი შესაძლებლობებით, ასე ვთქვათ, რამით არიან ცუდები, იმიტომ რომ სწავლის პერიოდში ჩვენ ხედავთ, როგორი გონიერი სტუდენტები არიან. მათი სასტარტო მონაცემებია ძალიან ძიმე და სერიოზული. მაგალითად, ყველა სოფელში ინგლისური ენის ისე სწავლაზე არ მიუწვდება თამარ ხელი, რომ შეძლოს მაღალი ქულა მიიღოს და შემდეგ საგრანტო დაფინანსება მოიპოვოს. გონებრივი შესაძლებლობები აქვს, მაგრამ მოდით ამაზე დღეს ვილაპარაკებთ, რა მიზეზების გამო ზოგჯერ არასპეციალისტი ასწავლის აი ეროვნული გამოცდებისთვის. ეს უკვე სკოლების პრობლემა და ეს კიდევ სხვა საკითხია. პირდაპირ კავშირში უმაღლეს სასწავლებლებთან წლევანდელი ჩვენი ინიციატივა, რომ აბიტურიენტები თვითონ მივიღეთ და ჩვენ ვნახეთ, რომ უნარებში უნარები იყო ყველაზე დიდი რაოდენობით წელს აბიტურიენტებმა მოგთხოვეს მომზადება უნარებში. გასაგებია, არ მიუწვდებათ ხელი ამაზე ქალაქის აბიტურიენტებს. ასევე ინგლისურია ის საგანი, რომელიც ასევე ძალიან დიდი სურვილი ჰქონდათ აბიტურიენტებს, რომ უნივერსიტეტი დახმარებოდა. ანუ იმის თქმა მინდა, რომ აქაც კი გვექნება უკვე საშუალება, რომ ჩვენი აბიტურიენტების ეს დღეს არსებული რეალობა გავითვალისწინოთ. თუმცა აქ არის ძალიან კარგად დასაფიქრებელი, აი ეს არ უნდა გადავლახოთ, აი გარკვეული ზომიერება არ უნდა დავკარგოთ, არც ძალიან დაბალი ბარიერი უნდა დავაწესოთ, გარკვეულწილად ეს უნდა შეესაბამებოდეს და არწმუნებული ვარ, რომ თავში ჩვენ თავს შევიკავებთ, რომ ავწიოთ ბარიერი, ჩვენი ბარიერი იქნება ისეთი, როგორიც არის და აღარ ავწევთ ამ ბარიერს და გავიტანოთ არსებულს, რაც არის ახლა, ამის ზევით აღარ აიწევა ეს ბარიერი. თუ არ დაიწია. ეს უკვე უნივერსიტეტის შედეგი, რაც მინდა მოვასწროთ, რაც მინდა გკითხოთ, ეს არის ის, რომ ფაკულტეტიდან ფაკულტეტზე გადასულა შეიზღუდება, ანუ ტექნიკური ფაკულტეტიდან ჰუმანიტარულზე და ჰუმანიტარულიდან ტექნიკურზე, ეს განმარტეს ისე, რომ იქ სხვა საგნები ბარდება, აქ სხვა საგნები ბარდება და საბოლოო ჯამში უკვე ამ რასაც დაამთავრებს სტუდენტი, გამოდის, რომ არც ერთი იცის, როგორც უნდა იცოდეს და არც მეორე. თქვენი პოზიცია როგორია? იზიარებთ თუ არა ამ იცით როგორ ხდება? მე მგონია, რომ ახლა აქ უფრო თეორეტიკოსები მსჯელობენ ამ საკითხზე ხოლმე. იმიტომ რომ სტუდენტი, რომელიც, მოდით ასე ვთქვათ, რა, აბიტურიენტი, რომელმაც გადაწყვიტა, რომ მან ჰუმანიტარია უნდა ჩააბაროს, ანუ არ უნდა ჰუმანიტარული უნდა აირჩიოს, ეს გადაწყვეტილება იმიტომ კი არ მიიღო, რომ მათემატიკა ძალიან ხელეწიფება, ასე იგი, მან საკუთარი უნარების მიხედვით გადაწყვიტა. ის დაინტერესებული იქნება, რაც შეიძლება მაღალი შედეგი მიიღოს ჰუმანიტარიაში, ხომ ასეა? ამიტომ ის თავისთვის განსაზღვრავს, რომ მას აქვს ჰუმანიტარული აზროვნება. ის აფასებს, რომ ჰუმანიტარული მიმართულებით უფრო კარგად არის მომზადებული. მეტი იცის, მეტი შეუძლია, განვითარების მეტი შანსი აქვს. და ჰუმანიტარიაში ირჩევს ძალიან დიდი რაოდენობით სპეციალობებს და წვეთს იქ გადასვლას. ამიტომ ალბათ ის, რომ ეს მარტივი არჩევანი, რომ ჩემი შესაძლებლობები მათემატიკისკენ მიდის თუ ჰუმანიტარიისკენ, ისტორიისკენ, მაგალითად, მარტივი გასარკვევი. ახლა რატომ ვამბობ, რომ თეორეტიკოსები. მოდით ვთქვათ გულწრფელად, ჩვენ არ გვქონია, არ არის რაოდენობრივად მაჩვენებლები, სტატისტიკა არ გვეუბნება იმას, რომ დიდი არის, დიდია ჰუმანიტარიდან, რა თქმა უნდა, ჰუმანიტარიდან ისეთი დიდია ტექნიკურ საგნებამ, ან პირიქით ტექნიკურიდან გადმოსვლა ჰუმანიტარისკენ, რომ ამან შეიძლება ძირეულად შეცვალოს, ვთქვათ, ადამიანის ბედი. ასეთი ერთეული შეიძლება ვთქვათ, რომ სამ წელიწადში ერთი შემთხვევა. და ეს ერთი შემთხვევაც მერწმუნეთ უკავშირდება არა იმას, რომ მე აღმოვაჩინე მათემატიკური ტვინი, არა და ისტორია, არამედ უკავშირდება აბსოლუტურად სხვა პირობებს,
გაიოლების ცხოვრების იმარტივებენ ამას გულის ხმას ცხოვრების გამარტივების პერსპექტივას მერწმუნეთ ყველაზე რთული პროცესი ადამიანის ცხოვრებაში პროფესიის დაუფლება ანუ თქვენ ფიქრობთ რომ რაღაცას მე უფრო არა რას მომიწით თუ კი ვინმე სურვილი გასჩენია რომ გადავიდეს და სამ წელიწადში ერთხელ ყოფილა ასეთი სტუდენტი მას მხოლოდ გაიოლება მოსდომებია თავისი პროფესიის დაუფლების რაღაც მარტივი გზების მოძიება და არა ის რომ მან აღმოაჩინა რომ მისი შესაძლებლობები მათემატიკისკენ არის უფრო მეტი. ანუ თქვენ ფიქრობთ რომ ამ ცვლილების რეალურად გატარების შემთხვევაში, იმიტომ რომ ეს არის ჯერჯერობით დაანონსებული პროცესი, მიმდინარეობს კიდე მსჯელობა რა როგორ გადასვლაც დაეშვა. დიახ, შესაძლოა და საბოლოოდ არ ვიცი საბოლოოდ რა იქნება და რაზე შეთანხმდებიან ესე ვთქვათ განათლების სფეროში მომუშავე ადამიანები, თუმცა თქვენ ამაში ესე ვთქვათ ტრაგედიას ვერ ხედავთ. ტრაგედიას ვერ ხედავთ და ჩვენი აბიტურიენტები ბევრად უფრო ამას მშვიდად ხვდებიან, მე მგონი ვიდრე უფროსები. იმიტომ რომ აბიტურიენტებმა ბევრად კარგად იციან რომ ეს საფრთხეს აწარმოადგენს. და ვიდრე ჩვენი გადაცემის რა მოიწურება, სულ რამდენიმე წუთი დაგვრჩა, მინდა ძალიან ბევრი საკითხი დაგვრჩა, რასაც ვერ შევეხეთ, იმიტომ რომ ფიზიკურად დრო არ გვაქვს ამდენი. 2019 წელს კონკრეტულად რის რა ცვლილებებს გეგმავს უნივერსიტეტი, რა ცვლილებებს გეგმავთ უნივერსიტეტში, რომ გვითხრათ კიდე მოუყაროთ თავი. იგი ასე ვთქვათ, ჩვენს დღევანდელ გადაცემას გარკვეული ისეთი ინიციატივით უფრო ზუსტად ისეთი წინადადებით დავასრულებთ ალბათ, რომელიც შემდგომი გადაცემის საფუძველი შეიძლება გახდეს. საინტერესოა. ხედავთ დავი პატრიჟე. თავი თქვენ სტუდიაში კიდევ ერთხელ, აი ერთი რომელიც ასევე შეიძლება ითქვას, რომ პირველად ესე ხმამაღლა ხადათ გაჟღერდება სამცხე-ჯავახეთის სახელმწიფო უნივერსიტეტში გეგმავთ მრავალ პროფილიანი პროფესიული კოლეჯის დაარსებას. ეს რომ არ გაუწევთ კონკურენციას იმ პროფესიულ კოლეჯს, რომელიც გვაქვს ჩვენ. ეს იქნება ახალქალაქში. ანუ ახალქალაქში იქნება პროფესიული კოლეჯი, იქნება პროფესიული მრავალპროფილიანი კოლეჯი. ამ 2019-ში მოხდება შენობის სრული რეაბილიტაცია, დაფუძნდება და გაიხსნება მრავალპროფილიანი პროფესიული კოლეჯი. უამრავ ახლა მით უმეტეს ვერ გეტყვით, კიდევ რამდენი ცვლილება მოხდება ამ ყველაფერს. აი ორ მთავარ ძირეულ ცვლილებას სამცხე-ჯავახეთის სახელმწიფო უნივერსიტეტში იქნება აკრედიტებული ვეტერინარიის პროგრამა და დაარსდება მრავალპროფილიანი პროფესიული სული კოლეჯი სამცხე-ჯავახეთის საჭიროებებიდან გამომდინარე. ეს არის ძირეული თავარი ცვლილებები, რაც რისთვისაც 2018 წელს ძალიან სერიოზული შრომა დაწერეთ. წარმატებებს გისურვებთ. ნამდვილად კარგია ეს ყველაფერი, წინ გადადგმული ნაბიჯია. მე ვფიქრობ, რომ ამ რეფორმის მიმდინარეობის პროცესში კიდევ ერთხელ სიამოვნებით მოგიწევთ. საინტერესო იქნება კლავ იმ ნაბიჯების მიდევნება, იმ ნაბიჯებისთვის თვალყურის მიდევნება, რაც გადაიდგმება, ვიდრე საბოლოოდ ესე ვთქვათ, რეფორმა შედგება. ასევე საინტერესოა სასწავლებელში მიმდინარე აკრედიტაცია ავტორიზაციის პროცესიც. წარმატებებს გისურვებთ. მე ჩვენს მსმენელს და მაყურებელს შევახსენებ, რომ ჩვენ საუბრობდით ჯავახეთის სახელმწიფო უნივერსიტეტში მიმდინარე აკრედიტაცია ავტორიზაციის პროცესის შესახებ, ასევე შევეხეთ განათლების სისტემაში დაანონსებულ რეფორმას და ჩვენი გადაცემის სტუმარი იყო სამცხე-ჯავახეთის სახელმწიფო უნივერსიტეტის რექტორი მაკა ბერიძე. გემშვიდობებით მომავალ პარასკევამდე, მადლობა რომ იყავით ჩვენთან ერთად, ნახვამდის. მადლობა.